დღევანდელი დღე და პროგნოზი. როგორი დღე იქნება და დღევანდელი დღის გადასახედიდან რა დღეები მოყვება დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს და რა დაიწყება დღევანდელ დღეს, რა სიტუაციები, რა პროცესები. ნახოთ როგორი იქნება საერთოდ დღევანდელი დღე თავისი ხასიათით, თავისი განწყობით, თავისი პოზიტიურობით და თქვენ დღევანდელ დღესთან მიმართებაში. ნახოთ. დღევანდელი დღე მიმდინარეობს სტარო საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ როგორი იქნება პროგნოზი დღევანდელი დღის და დღევანდელი დღის გადასახედიდან ახლო დღეების. ესე. დავიწყოთ. დღევანდელი დღე ზოგადად როგორი განწყობით იქნება გამორჩეული დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. დღევანდელი დღე. ძალიან საინტერესოა. აქ ჩანს თქვენს მიმართ იქნება დღევანდელი დღე. ძალიან ემოციურად, ძალიან გრძნობიარეთ და მოგემართებათ ხელი, შემოკარგებო რაღაც ახალი ამბავი მოდის, წარმატებული ამბავი მოდის დღევანდელ დღეს და დაელოდეთ, აბა რა იქნება. მოდით აი ამ ამბის განვრცობა, როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია და რასთან იქნება დაკავშირებული, ნახოთ. რასთან იქნება დაკავშირებული, აბა ეს სიტუაცია, ნახოთ ერთი. ეს სიტუაცია დაკავშირებული იქნება თქვენს კარიერასთან, თქვენს წინსვლასთან. რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული? ნახეთ, რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული? რაღაცა წინა კვერთხს ეყრდნობით და უკანა კვერთხი კი არ გიშვებთ, გესმით? არჩევანის გაკეთება გინდათ. არჩევანს აკეთებთ წინ, მაგრამ ნახეთ, ბარიერია. სანამ ამას არ მოაწესრიგებთ, ანუ უკანა, ესე იგი წარსულზე და მომავალზეა საუბარი. წარსულ, ისა მომავალში გინდათ რაღაც ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ სანამ წარსულს არ მოაწესრიგებთ რაღაცა საკითხებს, მანამდე არ გაიხსნება გზა მომავლისა. გესმით? აი თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული სამომავლოდ. გინდათ ფინანსური კეთილდღეობა გაიუმჯობესოთ. ნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა აი ეს ყველაფერი რომ აისრულოთ. ნახოთ. დღევანდელი დღის გადასახედიდან შევხედოთ ერთი, როგორ ჩანს ეს ყველაფერი. ძალიან მეოცნებე ხართ. ძალიან ბევრი გეგმები გაქვთ. ამისათვის საჭიროა ადამიანს ჰქონდეს მყარი ნიადაგი, რაც თქვენ ჯერ არ გაქვთ. აი ეს მყარი ნიადაგი. თქვენ ხართ როგორც შეუმდგარი პიროვნება, რაღაც ისეთ ასაკში, რომელსაც სურვილი აქვს ბევრი, მაგრამ აი ისეთი პოტენციალი მოქმედება არ შეუძლია მას, გესმით? აი რაღაცა საქმიანი ნაბიჯების გადადგმა და ასე შემდეგ. სერიოზული ნაბიჯების გადადგმა ჯერ თქვენ არ შეგიძლიათ. ამ ეტაპზე თქვენ რაღაც უნდა იფიქროთ, რომ თქვენი აი საფუძველი, რაზედაც გახართ, ის გაამყაროთ. ამ ეტაპზე ტაროს ესეთი რჩევა აქვს თქვენთვის. ზოგადად დღევანდელი დღე იქნება ძალიან პოზიტიური. აბა ვნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით როგორი ჩანს დღევანდელი დღე. ვნახოთ. ზოგადად ემოციებია წინა პლანზე წამოწეული დღევანდელ დღეს. აბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ. პირად საკითხებთან დაკავშირებით. აქ ჩანს. თქვენთან, თქვენს გვერდით, თუ თქვენ ხართ შეყვარებული, ნუ რაღაცა. ესე იგი, ნახეთ, რამდენიმე ვარიანტი შეიძლება შემოგთავაზოთ. ეს არის პიროვნება, რომელიც გიყვართ, ან რომელსაც უყვარხართ. მოკლედ, ეს არის სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება, დაღვინებული პიროვნება, ფინანსურად ძლიერი, სერიოზული, თავისი გეგმებით, თავისი კარიერული წარმატებით. მაგრამ უფრო იცით როგორი ადამიანი, რომ მიღწეული აქვს უკვე მას თავისი კარიერული წარმატებებისთვის. უკვე მიღწეული აქვს და ამაზე ის აღარ ფიქრობს.
Ehla, iti traze picrops, ehla picrops, argo jaxe, arg metrileze, arg meugleze, da, tu da ujahebulia picrops, da, vizo jaxe meugleze, švilebze, da, tu da sa ujahebelia picrops, sa soleze. Pagasmit, a este tip ironeba. Tkvengi chanhart, tkven kalbatone, pot kven chanhart, a iase seriozuli, kalbatoni romelic. Romeț mentalurat vitardeb, ai ragaz este gzazia, șemtgar, romeț vitardeba, savlobs, izrdeba, savlobs certificateps, irebulobs, da, asi șemdec. Samsahurs, iculis, rocahedas, romeț samsahurs, araris, zrda, da, asi șemdec. Moglet, espirovne baris, da, interesebuli, savla ganvitarebit, mentaluri ganvitarebit. Tkven, tkventvis, a espirovne baris, zalian și saperis. Dat kventan chans ais pirovneba. Shelieba dgheva dgesats gaitsnot, shelieba dgevandeli dges gadasakhedine uakhloves dgheebshi. Aba vnakhot erti tu chans es gatsnoba. Tu chans es gatsnoba, aba vnakhot. Printsipshi ak unda davusva shekitva, ais shekitva tsitel da shao brilliantebs. Da shevekitkhebi kidevat tsitel da shao brilliantebs. Romelis upro sheqvarebulebistvis იძლევა ინფორმაციას. აბა ვნახოთ, ამ ურთიერთობას რა გაგრძელება ექნება. ამ ურთიერთობას რა გაგრძელება ექნება. თქვენი დიდი სურვილია, რომ ეს პიროვნება თქვენს გვერდით იყოს, მაგრამ რაღაცა მისი თვისება არ არის თქვენთვის მისაღები. Ragața arvici es raunda i osneta. Misi romeli gata tviseba. Shelieba es os alkoholizmi aramgonia, imit ono mașin biznesmeni rogori ikneboda finansurat ragața karieristvis miuchtseve, ragața karieruli tsarmatebistvis. Alkoholiki amas ver miachtsevda ai aset tsarmatebas. Arts narkomani. Nahet chance cu ești gărdit pironeba, romeiți acas gamuște igive, finansurată, carierulat, zlieri pironeba, atianis tasebi, augațărat, atianis monetebi, esariți armatebuli pironeba. Tkventan, tkvens gărdit chance, abav nahot tkventa ești pironeba, tkventa ești pironeba, samianis monetebi, tkvens armoid gine, samparos didi șe semnare, amurtirtuba se nagavșire, bitkven gehmarebat samparo. Diah titkos ragața imsahurebt, ai am pironeba titkos imsahurebt, ai pironeba. Titkos imsahurebt am pironebas. Nahet, ai rogorigația, seriozul. Șemdek nahotaba, am pironebis grznobe bitkvens mimart, isevdavekit, isevdavekit, itilda shao brilliant eps. Am pironebis grznobe bitkvens mimart. Asta interesua. Tkven chanhart rogor seriozuli kalbatoni, ama shekhedet sakmiani kalbatoni da misi grznobebi. Da misi grznobebits gamochnda, khedat. Da aba vnakhot erti zalyan saintereso informatsia da vinakhet da davijiret chven titel da shao brilliantebshi da ganvagzot modit ai am taroti. Ra gagzeleba ikneba am urtiertobas vnakhot ise. Ახლა მომავალში შევხედოთ და მე გადავიდეთ სხვა საკითხზე. Იმიტომ რომ მაინც დღის ასპექტებზე ვსაუბრობთ და დღის მოსაოდნელ ამბებზე. Ნახოთ რა გაგრძელება იქნება ამ პირად ურთიერთობას. Შესანიშნავი ნახეთ უკვე თქვენი დაახლოება ჩანს, თქვენი სერნობა ჩანს. Ერთად შეყვარებულების გასეირნება. Შეიძლება ქალაქ გარეთ, შეიძლება სადმე პარკში, შეიძლება კინოთეატრში, ნუ სადღაც ძალიან ძალიან ცივი თბილი დამოკიდებულება ჩამოყალიბდება თქვენ შორის. Რვიანის მონეტები ჩანს. Აქ ჩანს ეს პიროვნება ძალიან ისეთი საქმიანი ადამიანი, საქმიანი. Აქ ჩანს რაღაც ისეთი ფულზე გარიგება, ფულზე დიალოგი თავის კომპანიონებთან თუ არ ვიცი ვიღაცებთან ერთად. Საინტერესოა ეს ყველაფერი ვნახოთ აბა. Da, ragami tare baik nebag, idev ai ragața dama gwirguine beli, ho, mai interese psubralot, rada gwirguine baik neba amurtier tobas, am dentas cu enim sahurept, ala persk arks. Akchans orianis tsrianis, tsrianis orianis, uprosurat, ahet, orivit tsriani. Ertnairik artebi, daroșin șnaus laparax,
საუბარი ამ პიროვნებაზე, საუბარი ამ სერიოზულ ადამიანზე, საქმიან ადამიანზე. კარიერისტია, ნუ არც ისე, ნუ ყოველ შემთხვევაში მიაღწია რაღაცა, რაღაცას მიაღწია, კი ბატონო, იყო კარიერისტი, მაგრამ ეხლა უკვე, როცა მოიწესრიგა ეს თავისი ფინანსური კეთილდღეობა, ეხლა უკვე უნდა რაღაც კარგი მშვიდი ოჯახი. Da, მოქმედებს ძალიან სერიოზულ და აუჩქარებლად. Ეს პიროვნება არჩქარობს, არჩქარობს, გაგვირდება, ცხრიანის კვერთხებია. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ შევიდეს თუ არა ურთიერთობაში. Ნახეთ, ფიქრობს, ფიქრობს, არჩქარობს. Რა თქმა უნდა, ოჯახი არის ისეთი სერიოზული საკითხი, როცა ქალიც და მამაკაციც უნდა დაფიქრდეს. Რა თქმა უნდა, ეს არის დიდი პასუხისმგებლობა. Აბა შევხედოთ ერთი კიდევ 1-2 არკანიც და მორჩე გადავიდეთ სხვა საკითხზე. Როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა? Როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა? ათიანის კვერთხები ჩანს. ათიანის კვერთხები ჩანს და სამიანის კვერთხები. Ესე იგი ორივე ხართ კარიერისტები იცით. Დაგვირგვინება ამ ეტაპზე არ ჩანს ახლა ამ პატარა მონაკვეთში, დროის მონაკვეთში, მაგრამ ჩანხართ თქვენ როგორც ფინანსებზე, ისიც და თქვენც, მხოლოდ ფინანსები, ფინანსები, ფინანსები და აი ეს საქმიანი რაღაცა დამოკიდებულება ორივეს, ორივეს აი ეს ერთი საერთო მიზანი გაკავშირებთ. ფინანსური კეთილდღეობა, მშვენიერი ორივე იქნებით ძლიერი ფინანსურად გაძლიერებული. Da, ორივე შექმნით ძლიერ ოჯახს, მშვენიერია, ხო? Მოდით ნახოთ შემდეგ რა ხდება. დღევანდელი დღით, დღე კიდევ რითი იქნება აღსანიშნავი. აბა ნახოთ ერთი. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Garantias ვერ გაძლევთ, რომ ეს ყოველ თქვენთაგანზე ასრულდება და შესრულდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. ვიზედაც ვსაუბრობ. Თქვენ ხართ ის ადამიანი, ვინც ვახსენე სერიოზული საქმიანი, კარიერისტი, თუ თქვენ ხართ, მაშინ ესე იგი თქვენზეა საუბარი. ხო ხვდებით? Აი ასეა. Აბა ვნახოთ შემდეგ, დღევანდელი დღე კიდევ რითი იქნება აღსანიშნავი. Ვნახოთ. Კიდევ რითი იქნება აღსანიშნავი დღევანდელი დღე. Რაღაცა მოიჩქარის, მოკლედ. დღევანდელი დღე მაინც აღსანიშნავი იქნება უფრო ახალი ნაცნობობით. Პიროვნება, რომელიც გადმოდგავს ნაბიჯს თქვენკენ. Ეს პიროვნება სხვათაშორის გაგვირდებოდათ. Დიდი ხანია რაც გაგვირდებოდათ. ემოციური, გზნობიარე, მოსწონხართ, თვალში ყავხართ ამოღებული, ასე ვთქვათ. Ისე ვისაი. Მოკლედ, თქვენ უახლოვეს მომავალში ჩემოკარგო უნდა გაემზადოთ დიდი ბედნიერებისთვის. Ისევ ეს პიროვნება ამოვიდა, იცით? Როგორ დაიჭირა ახლა რომ ვიღაც კონკრეტული ადამიანის, რომელიც მიყურებს ახლა, ხო გახსოვთ ის სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ენერგიასთან ერთად, რა თქმა უნდა, თქვენი ინფორმაციაც მოდის. Და ინფორმაცია ტარომ წაიკითხა, ტარომ დაიჭირა უფრო სწორად და მე ვკითხულობ ახლა ინფორმაციას. Ეს პიროვნება მართლა შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Შეიძლება დღევანდელ დღესაც კი მოხდეს ეს გაცნობა. Იმისათვის რომ თქვენი დაახლოება მოხდეს, ჯერ რაღაცა პრობლემები უნდა მოაგვაროთ, რაღაცა შინ და გარეთ. Ამ პრობლემებზე მაღლად გახართ. Ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ მოაგვარებთ აი ამ ყველაფერს და ეს წინააღმდეგობები დაბლა იწევს. გესმით? სუსტდება და დაბლა იწევს. თქვენ კი მაღლა ჩანხართ. მართალია ეს ცოტა რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რიგრიგობით, რიგითობის პრინციპით თქვენ აი ამ ყველაფერს, ყველა პრობლემას მოახრჩობთ. Და შემდეგ უკვე დაუთმობთ ადგილს, თქვენს გულის ადგილს, აი ამ პიროვნებას. მშვენიერი ინფორმაცია, მინდა გითხრათ. ესე იგი, სხვა ინფორმაცია არც ჩანს დღევანდელ დღეს, იცით? Მხოლოდ ჩანს აი ამ ახალი ნაცნობობა, აი ამ ახალ პიროვნებასთან დაახლოება და ეს ახალი ნაცნობობა ჩანს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება და ისე ზოგადად მაინც ამოვიღოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავთ თქვენ, როგორ წარმატებულს და ბედნიერს ვნახოთ. დღევანდელი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავთ თქვენ წარმატებულს და ბედნიერს ვნახოთ. ყველაფერი ცუდი, მძიმე, სიმძიმეების საფიქრალის, ყველაფერი წარსულში გადადის.
Da, modis tkvenken. Ai eseti didi bedinereba, eseti didi tsarmateba. Modis ki ara, moichkaris. Moichkaris, moagelebs tskhenebs, kho? Da, es aris strafat mavali tskhenebi. Modi, modis moichkaris da is gadakvcheni, dakchenet rom gaimzatot, kho? Gaimzatit am didi bedinerebis dasakhved rat khelebs dashli. Ai aset nairat. Amdenetats bedinereba maits qvelas gvikharia. Kho esia. Gaxtebit deda, gaxtebit meugle, da geqolebat ai aseti shesanishnavi meugle gverdit chemokargebo. Ai ese dasrulda sajaro gashla tkventvis da visaubret dghevandel dgheze, dghevandeli dghis bedniirebaze, dghevandeli dghis pozitivze da ase shemdeg da dghevandeli dghis gadasakhedidan kidev ra pozitivi, ra bedniireba modis tkventan uakhloes dghebshi, ai amaze visaubret. Dziritadat iqo informatsia pirat sakitkhebtan dakavshirebit. Tsina planze ratomghats upro chanda ai eseti piratis sakitkhebi, gatsnoba, natsnoboba. Da, karierul წარმატებაზე კი გამოჩნდა წარმატებაც, თუმცა რაღაცა დაბრკოლება ჩანდა, რასაც ადვილად გადალახავთ, მაგრამ თქვენ როგორც მენტალურად განვითარებადი ადამიანი, თქვენ ამ ყველაფერს ძალიან ადვილად მოაგვარებთ და მოაწესრიგებთ. Ai ese chemo kargebo gamokhate tveni tveni madlireba videos kvemot da laiket moizone titoli tveni mozoneba titoli tveni laike unishnovanesia chemtvis sogorts samotivatsio tkventvis darosvis da daros arxis tsarmateba ganvitarebistvis rats shekheba mat visats mogesurobat personalurat daros gashla shegizlia damirekot 5 9 9 5 7 7 3 4 5 7 7 3 Da, mire, că te-am mesajat, dau 4 sati, dat, când tu izgavșalo, taro. Tkven save, shekit, hobzet, kveni, ve, chartul obit. Am informații, tkvenik nebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot, jamtheloba, bedinireba, kargat opna, da, ghtishetsevna, konotet. Momaval, shekhodramde.